გამარჯობა, მე ვარ თამრიკო მელიქიშვილი, სახვითი და გამოყენებითი ხელოვნების მასწავლებელი. Და დღევანდელ გაკვეთილს ჩაგიტარებთ მე-6 კლასელებს. ეხლა თქვენ ხედავთ ვიდეოს, კარგად დააკვირდით. Მათ წარდგენა არ სჭირდებათ. ეს ხორუმია სუხიშვილების შესრულებით. თქვენ ხედავთ წყობრად, რიტმის და ტაქტის დაცვით, როგორ მიყვებიან ისინი წინამორბედს. Სწორედ აი რიტმი და აი ეს განსაზღვრული წყობა, რიტმული წყობა არის ჩვენი დღევანდელი გაკვეთილის თემა. განსაკუთრებით რიტმი პოპულარული იყო ძველი ცივილიზაციების ხელოვნებაში. მოდით ახლა ვიმოგზაუროთ ძველ ბიბლიურ ქალაქ ბაბილონში. ეს მშვენიერი ქალაქი თურმე ძველი წელთაღრიცხვით მეორე 1000 წლეულში საოცრად განვითარდა მეფე ჰამურაბის დროს. სწორედ ჰამურაბმა აჩუქა ხალხს სამართალი და კანონები. მაგრამ ძველი წელთაღრიცხვით მე-6 საუკუნეში ამ ქალაქმა სრულიად განსხვავებული სილამაზე მიიღო. ამ დროს მეფობდა ნაბუქოდონოსორ მეორე. მან ააყვავა, ააშენა ეს ქალაქი და სურდა, რომ სხვა დიდი ქალაქები დაეჭრდილა მისი ბრწყინვალებით. მან ქალაქის ცენტრში, მის სასახლესთან ახლოს, ააგო 7-საფეხურიანი ტაძარი და იქვე ახლოს ააგო ასევე ცნობილი დაკიდული ბაღები. აი ეს დაკიდული ბაღები მიუძღვნა მან თავის მეუღლეს, ამეტის, რომელიც თურმე მიდიელი იყო, სადაც ბუნება საოცრად ყვაოდა და როგორც მოგეხსენებათ, აი ეს ტერიტორია, იგივე მესოპოტამია, საკმაოდ ხრიოკი და მზიანი იყო. გარდა აი ამდენი მშვენებისა, თვითონ ქალაქს უჩვეულო გალავანი შემოაკრა, რომელიც მოაპირკეთა საოცარი მოჭიქული ლურჯი ფილებით და აი ეს ულამაზესი გალავანი შეიცავდა ჭიშკრებს, 8 ჭიშკარს და ერთ-ერთი მთავარი ჭიშკარი იყო ქალღმერთ იშტარის სახელობის. მიმდიოდა აი ამ ჭიშკართან გრძელი საპროცესიო გზა. ყველას არ შეეძლო ამ ქალაქში შესვლა, მაგრამ თქვენ აი ეხლა დააკვირდით, ეკრანზე ხედავთ აი ამ ჭიშკრის ნაწილს, რომელიც დღესდღეობით ბერლინის პერგამონის სახელობის მუზეუმში არის განთავსებული და ხედავთ, როგორ არიან განთავსებული ცხოველები რიტმულად და საოცრად პროპორციულად. და გარდა ამისა, აი ეს ცხოველები, ლომები, ხარები და უჩვეულო დრაკონები მარჯვნივ და მარცხნივ მთელ საპროცესიო გზას მიუყვებოდნენ. ალბათ ეს ლომები შემსვლელებს ახსენებდნენ, თუ ვისთან ჰქონდათ საქმე, ვინ იყო მეფე და რა სიძლიერის და უზენაესობის პატრონი გახლდათ. ისინი პირღია ღრიალით რიტმულად მიუყვებიან ერთმანეთს და საინტერესო ის არის, რომ ისინი ზუსტად ერთნაირები არ არიან. ასევე ფერზე ვისაუბროთ. აი ეს ხრიოკი ადგილი საოცრად გაანათა აი ამ ლურჯმა მოჭიქულმა ფილებმა და აი ამ ფილებს თან დაჰყვება, თქვენ უკვე იცით, ორნამენტის თვისება. როდესაც ორნამენტზე ვსაუბრობდით, აი ესეთი თბილი, ცოტა ნარინჯისფერი ორნამენტები. იცით, აი ეს დრაკონები საოცარი ქმნილებები არიან. მათ უკანა ფეხები არწივისა აქვთ. ხოლო აი ტანი თითქოს დრაკონი შეიძლება გველისაც თავისი აი ამ უცნაური ფარფლებით და აი ეს ხარებიც, რომლებიც ალბათ წარმოადგენდა ნაყოფიერების სიმბოლოს, რადგან ევფრატსა და ტიგროს შორის აი ამ ცივილიზაციაში საოცრად განვითარებული იყო მიწათმოქმედება და მეცხოველეობა. და ეხლა მინდა აი ამ მშვენიერი რიტმული მსვლელობის შემდეგ ცოტა უფრო წინა პერიოდში გადავინაცვლოთ, ოღონდ იგივე ტერიტორიაზე, ისევ მესოპოტამიაში, და არქეოლოგებმა ძველ ურის
სამარხში ქალაქი იყო ორი, სამარხში აღმოაჩინეს ასეთი უცნაური ნივთი. მას სახელწოდება ასეთი დაარქვეს, ურის შტანდარტი. შტანდარტი ეს იგივე აი დროშა შეიძლება ჩაითვალოს, რომელსაც ჯოხზე წამოცმულს ლაშქრობის წინ, ან რაიმე დღესასწაულის მსვლელობისას წინ გამოიტანდნენ ხოლმე. თუმცა მის შესახებ უამრავი მოსაზრება არსებობს. Ну, ერთ-ერთი ასეთი მოსაზრებაა, რომ ის რომელიმე ინსტრუმენტის ჩასადები ყუთიც კი იყოს, მაგრამ თავარი აქ რა არის? აქ რიტმულად განლაგებულ აი ამ გრძელ სამ ფრიზზე ჩვენ ვიგებთ თუ რის შესახებ არის და რა ცხოვრებით ცხოვრობდნენ ძველი შუმერები. ამ სტანდარტს ასევე ური სტანდარტს მეორე სახელწოდებაც აქვს, ომი და მშვიდობა, რადგან ერთ მხარეს მშვიდობა გამოსახული თავისი მეთევზეებით, მეცხოველეებით და ზემოთ ქურუმებით, რომლებიც მიმართული არიან მეფის მიმართ და მინდა ერთ რამეს მიაქციოთ ყურადღება. აი მეფე ზომით ყველაზე მაღალია, ყველაზე დიდია, ის რომ ადგეს საგრძნობლად დაარღვევს აი ამ სხეულების ურთიერთდამოკიდებულებას, ანუ მასშტაბს. აი ეს თვისება ძველი ცივილიზაციებისთვის იყო დამახასიათებელი და რა თქმა უნდა ეგვიპტისთვისაც და ახლა თქვენ ხედავთ უძველეს ეგვიპტურ პაპირუს, სადაც ისევე რიტმულად არიან აი ამ პაპირუსის ზედა ნაწილში განლაგებული საჯულები. შეხედეთ, როგორ მონაცვლეობენ და ზუსტი დისტანცია აქვთ მათ ერთმანეთ შორის დაცული. მაგრამ ამბავი, რომელიც აქ ვითარდება, კიდევ უფრო საინტერესოა. მათ სჯეროდათ, რომ გარდაცვალების შემდეგ სული უნდა მიწისქვეშეთის ღმერთის ოსირისის სასამართლოზე წამსდგარიყო. ხოლო ანუბისი, რომელსაც თქვენ აი მარცხნივ ხედავთ და მას ტურის სახე აქვს, იგი სულს მიაცილებს აი ამ სამსჯავროზე და შუაში დგას სასწორი, რომელიც ერთ მხარესაც დევს გული, იგივე სული და მეორე მხარეს დევს ბუმბული. აი თითქოს უნდა აქ გადაწყვეტილიყო რამდენად სუფთად, წესიერად და მორალურად განვლო ცხოვრება გარდაცვლილმა და მხოლოდ შემდეგ გამოიტანდნენ აი ეს რიტმულად ჩამჯდარი მსაჯულები აი ამ სულის ბედს. ის მიაგნებდა სამუდამო შვიდ განსანსვენებელს იმ ქვეყნიურ ცხოვრებაში თუ ვერა. და აი ეხლა მინდა გაჩვენოთ ჩვენი ქართველების სიამაყე. ეს არის ვერცხლის თასი, რომელიც თრიალეთის გორას სამარხებში, ყორღანებში არის აღმოჩენილი და ის თარიღდება ძველი წელთაღრიცხვით მეორე ათასწლეულით. აი აქ თქვენ ხედავთ კვლავ, როგორც ეგვიპტეში მგლის ნიღბებიან რიტმულად ჩალაგებულ გამოსახულებებს, რომლებიც მიდიან ქურუმის ან მეფის მიმართულებით. აი ეს თასი ჩვენ ასევე ჩვენი ისტორიის შესახებ ბევრ ინფორმაციას გვაწვდის და იმასაც გვეუბნება, რომ ჩვენ განვითარებული ცივილიზებული ქვეყანა ვიყავით უკვე ძველი წელთაღრიცხვით მეორე ათასწლეულში და გარკვეული კავშირებიც გვქონდა იმდროინდელ განვითარებულ ცივილიზაციებთან. მაგრამ ნახეთ, რას აკეთებს ქართველი ოსტატი, თუკი ზედა გრძივ ფრიზზე ერთი მიმართულებით მიემართებიან აი ეს მამაკაცები თავისი ზოომორფული ნიღბებით ქვემოთ ფურირმები და ხარირმები საწინააღმდეგო მხარეს მიედინებიან და ეს გარკვეულ საინტერესო მოძრავ დინამიურ გამოსახულებას ქნის, რომელიც ასეთ საინტერესო ხედვას გვაჩვენებს თვითონ იმ ოსტატისა, რომელიც აი ამ მშვენიერ ვერცხლის თასზე მუშაობდა. და ეხლა მინდა რომ მიაქციოთ ყურადღება ერთ რამეს. როდესაც ქუჩაში გახვალთ, გაიხედეთ, გამოიხედეთ, თქვენ ყველგან შეიძლება დაინახოთ რიტმი. ხეები, რომელიც მიუყვება ხეივნებს, შენობებზე ფანჯრები, კარებები და მიხვდებით, რომ რიტმი ეს ის თვისებაა, ის საშუალება შემოქმედისა, რომელიც აწყობს გარკვეულ გარემოს და ასევე თავად ბუნებაშიც არსებობს ეს რიტმი. და მე ახლა მინდა საბოლოოდ, რადგან ხორუმით დავიწყე, მინდა გაჩვენოთ თანამედროვე ძალიან საინტერესო მხატვრის თინაც ხადადის ნამუშევარი და აი ხედავთ, როგორც ხორუმში თანამედროვე
მხოლოდ ძველი ცივილიზაციის და ისტორიის მქონე გენეტიკურად ქალები წყობში რიტმულად მიუყვებიან გზას. აი ეს მონოქრომული, ანუ ერთი ფერის დამატებით ნამუშევარი, უცბად დაგანახებთ, რომ თბილ ფერს შეიცავს სახეზე, რაც საოცრად აცოცხლებს და ცხოველმყოფელს ქმნის აი ამ საინტერესო გამოსახულებას. ჩვენ ვხედავთ მკვიდრად ჩაკიდებულ ხელებს და მოდით ეხლა ჩვენც ვეცადოთ, რომ რამე რიტმული შევქმნათ. მე მოვიტანე ფერადი ფურცლები და მოდით ცოტა გავერთოთ. გადავკეცავ აი ამ ფურცლებს. იყოს რამდენიმე. აი ესე. ვეცდები, რომ თანაბრად გადავკეცო. ეს სიმრავლის გამო, იმიტომ რომ არ ვიცი რამდენი დამჭირდება. და მაქვს ასევე სტეპლერი. აი ნახეთ, რომ კიდეები კარგად დავამაგროთ. თქვენ შეგიძლიათ ეს კიდეები დააწებოთ, რომ არ იმოძრაოს. და რატომ? იმიტომ რომ მე მინდა ზემოდან რაღაც ძალიან მარტივი გამოსახულება დავხატო. აი ძალიან მარტივი, რომელიც გამიმრავლდება. აი ესე, სასაცილო. ძალიან. და შემდგომ მაკრატლით გამოვჭრა. სხვათა შორის, ფრანგი მხატვარი ანრი მატისი, მე მის შესახებ თქვენთან მისაუბრია, როდესაც ჩვენ საუბრობდით ფორმაზე, ფორმაზე ორგანულსა და ასევე ბუნებრივზე. აი მე თქვენ მოგიყევით, რომ ანრი მატისი ასეთ ტექნიკას, რომელიც მან ასაკში ავადმყოფობის დროს შეიმუშავა, რადგან ის ეტლზე იყო მიჯაჭვული, ეძახდა მაკრატლით ხატვას. და ჩვენც აი ესე ანრი მატისივით, აი ესე თავისუფლად, ნუ იქნება ზუსტი მიმდევრობა გამოსახულებასთან, იმოგზაურეთ მაკრატლით თითქოს ხატავთ. შეიძლება ფორმები შეუცვალოთ, შეიძლება საინტერესოთ გადაწყვიტოთ და თვითონ პროცესში შეცვალოთ მისი გამოსახულება, ან თუნდაც არც კი დახატოთ თავიდან და პირდაპირ მოსინჯოთ რა გამოგივათ. ეხლა ვეცდები, რომ დროულად ესე ამოვჭრა ეს ჩვენი კაცუნა. მე სპეციალურად ავიღე რამდენიმე ფერი, რადგან ადამიანის სხეული მინდა რომ გამოვჭრა. იმიტომ რომ ადამიანები სხვადასხვანაირები ვართ, ჩვენი ხასიათით, ასევე ფერითაც. და მოდით ეს ჩვენი ფიგურებიც იყოს სრულიად სხვადასხვა ფერის და რაც მთავარია, მხიარული უნდა გამოგვივიდეს, რომელიც მერე უკვე ჩვენზე იქნება დამოკიდებული, იმიტომ რომ ჩვენ შეგვიძლია შემდეგ სახეები ან ისევ აპლიკაციით ზედვე სახეზე დაკვრით, ან უბრალოდ დახატვითაც გავაკეთოთ. აი ისე ნიმუშისთვის მე დავაწყობ აი ამ საყვარელ ფიგურებს. ნახეთ და რიტმულად ჩავალაგებ. აი ესე. აი. მოდი ძანაც არ ავაჭრელოთ. ხო? ჩვენ შეგვიძლია ხელები ერთმანეთზე გადავდოთ, რომ მეტი სიხალისე შევძინოთ, რადგან ზუსტად ერთნაირი არც ბუნებაში და მითუმეტეს არც ხელოვნებაში არ არსებობს. აი ესეთი საყვარელი კაცუნები გამოგვივიდა, რომელიც ჩვენ შეგვიძლია დავაწებოთ და რადგან დღევანდელ გაკვეთილში რიტმთან ერთად ვახსენეთ ტერმინი მასშტაბიც, თქვენ შეგიძლიათ ერთი ფიგურა უფრო დიდი ზომის გამოჭრათ, რომელიც შეიძლება ესე შუაში გრძელი ხელებით შემოევლოს აი ამ საყვარელ გამოსახულ გამოჭრილ სხეულებს. და როგორც გითხარით, სახეებს შეგიძლიათ თქვენ თვითონ მისცეთ მრავალფეროვნება, ხასიათი. აი ამითი დავასრულოთ დღევანდელი გაკვეთილი. გისურვებთ შემოქმედებით საინტერესო მიგნებებს.
გამოჭერით, შეცვალეთ ფორმები და თუ კი რამე საინტერესოს გააკეთებთ, გამოგვიგზავნეთ, ჩვენ ძალიან გაგვიხარდება. ამით გემშვიდობებით, შემდეგ გაკვეთილამდე.